يخاري على واسطتي شكو دربي عرض بانك انا شي عم زالي مشلون دروس روتسا كالتا دا جندي روسا كتخبس كده وفودا وفودي دي مشلون با سيزنس عرام خلون ساكرتولوشي زوغادات مصوتلوش دا ام كتخيت شيل بايت كواسروم ساكرتولوم غادات غا سيروزولي نابي جيبي რომელიც შეიძლება იამახ 20 და ეს ნაბიჯები გადაიდგა იმიტომ რომ არავინმე ზნებით არამედ იმიტომ რომ ქალები ამ ქვეყანაში მართლაც ძალას წარმოადგენენ და ძალიან დიდ ძალას და უფრო დიდ ძალას ვიდრე ჩვენ რაც გონია და ერთადერთი ჩვენი ვალდებულება არის ის რომ ჩვენ ამ ძალას გავუხსნათ კარები და მივცეთ ყველა ის გასახანი რაც შეიძლება მით უმეტეს მე ახლა საუბრო ახალგაზრდებზე, რომლითვისაც მთელი მომავალი ღია არის და ამათ უნდა გავუხსნათ კარები და მივცეთ საშუალება, რომ ამ ქვეყანაში ნამდვილად დაიჭირონ ის ადგილი, რაც მათი არის. ბევრი რამე გაკეთდა კანონმდებლობაში, ცვლილებები შეტანილი იქნა, კვოტები შეტანილი იქნა, გაუმჯობესდა ერთგვარად ამ კუთხით მდგომარეობა და 2020 წლიდან არჩევნების ქალთა წარმომადგენლობა გაიზარდა პარლამენტში და თვითმართველობებში. და კიდევ ახლა ახალი ცვლილებებიც ამას გააძლიერებს. მაგრამ ეს საკმარისი ნამდვილად არ არის. იმიტომ მთავარი არა კვოტები და მე ამას მუდამ ვფიქრობდი. საჭირო არის კვოტები და ეს გზა მაინც გასავლელი არის, მაგრამ მთავარი არა კვოტები, არამედ რეალური ადგილი და რეალური მონაწილეობა გადაწყვეტილებებში და ამ კუთხით რო უყურებთ, დიდად სახარბილო მდგომარეობა არ არის. ქალები არიან, ალამაზებენ ხან პარლამენტს, ხან საკრებულოებს, მაგრამ რო ვთქვათ, რომ ისინი იღებენ მთავარ გადაწყვეტილებებს, ამას ვერ ვიტყვით სამწუხაროდ, ვერ ვიტყვით ჯერ. და მე მჯერა რომ ეს დროც მოვა, როცა ქალები იქნებიან წინა პლანზე ქართულ პოლიტიკაში. არამხოლოდ უკანა რიგებში, არამედ ის ადამიანები, რომელიც მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომელსაც ექნებათ რესურსი, ფინანსური და სხვა ტიპის რესურსები იმისთვის, რომ თავიანთი სიტყვა თქვან და ეს სიტყვა იყოს წონიანი და იყოს მოსმენილი. ეს არის ჩვენი მოვალეობა ამ ძალიან მოკლე ახლო მომავალში, რომ ჩვენ გადავიდეთ ფორმალურიდან რეალობაში. და ამის საშუალება მართლა არსებობს ამ ქვეყანაში და ამას ყველამ უნდა შეუწყოთ ხელი, პირველ რიგში მთავრობამ, პარლამენტმა და თქვენ ვინც ხართ მეორე ძალა ამ ქვეყანაში, ანუ არასამთავრობოები, რომლებიც ამ კუთხით გაქვთ ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ჩათვალეთ, რომ მე ვარ თქვენ გვერდში, სადაც და როგორც არ ვიცი, რეკომენდაციები მე ჯერ არ მინახავს, თუ ამ რეკომენდაციებიდან რამე არის, სადაც მე შემიძლია მე ვიყო თქვენს გვერდში და რამენაირად დაგეხმაროთ, ჩათვალეთ, რომ მე ვიქნები ამ ადგილას. მივემგზავრები ნიუ-იორკში, სადაც მივიღებ მონაწილეობას ქალთა სტატუსის შესახებ კომისიის, გაეროს კომისიის 67 სესიას და იქაც თუ რომელიმე რეკომენდაცია თქვენი შეიძლება წარსადგენი იყოს იქა, იქაც ვიქნები ყოველ შემთხვევაში თქვენი ხმა და თქვენი წარმომადგენელი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ერთ-ერთ შემდეგ შეხვედრაზე შეიძლება მე აღარ ვიყო პრეზიდენტი, მაგრამ საკრებულოებში თავმჯდომარეები ქალები იქნებიან, მერები ქალები იქნებიან, პარლამენტის კომიტეტების თავმჯდომარეები ქალები იქნებიან და მე მგონი, რომ ეს როცა მოხდება, საქართველო ნაკლებად დაპირისპირებული იქნება და ის პოლარიზაცია, რომელიც არის ის ყველაზე უდიდესი სენი, რაც დღეს უკან გწევს, ეს სენიც უფრო დაძლეული იქნება, როცა მეტი ქალი იქნება ქართულ პოლიტიკაში. ამისთვის აუცილებელია, რომ ვებრძოლოთ ერთად იმას, რასაც ქვია ქალთა მიმართ ძალადობა და პოლიტიკური ძალადობა, რადგანაც ესეც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხელშემშლელი იმისთვის, რომ ქალები წამოვიდნენ პოლიტიკაში. როცა უყურებენ რა ხდება და რა დღეში არიან ის ქალები, რომლებიც არიან პოლიტიკაში პირდაპირ ჩართულნი,
დიდათ ეს არ არის მიმზიდველი ახალგაზრდებისთვის, რომელსაც აქვთ მთელი დანარჩენი დარგები ღია და შეუძლიათ პროფესიონალურად სხვაგან იყვნენ უფრო წარმოდგენილი და უფრო დაფასებული, ვიდრე იქნებიან პოლიტიკაში, მაგრამ ესეც არის დასაძლებელი.